მოგესალმებით უყურა შემოგარგებო, ეს არის თემურ გვარაძე, ეს კი ჩემი შემდეგი ვიდეო თამაშზე Forza Horizon 4. სანამ ვიდეოზე გადავიდოდეთ, უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, რომ როგორც იცით, ჩემს თავს პატარა ჩელენჯი დაუდე, რომ ამ კვირაში ვეცდებოდი, რომ ყოველ დღე დამედო ვიდეო და დღეს უკვე მესამე დღე არის, მესამე ვიდეო არის. ვისაც წინა ვიდეო არ გიყურებიათ, აუცილებლად წადით და ნახეთ ის ვიდეო, ანუ წინა Forza-ს ვიდეო, რამე თუ იმ ვიდეოში განვიხილეთ Ford Mustang-ი RTR, რომელიც აუქციონზე ღირდა 4 მილიონი და იმ ვიდეოშივე გითხარით, რომ ამ ვიდეოში განვიხილავდით იმ მანქანის ანალოგს, ანუ ონ დრიფტ ვერსიას რა იმ მანქანისას, რომელიც ღირს აუქციონზე 12 მილიონი. ჩვენს ეკრანებზე არის ზუსტად ეს მანქანა, აი ეს Ford Mustang RTR ღირს 12 მილიონი აუქციონზე. დიდი შიში მქონდა იმისა, რომ ეს მანქანა გაქრებოდა საერთოდ აუქციონიდან, ასე რომ ვიდეოს მიღმა ვიყიდე ეს მანქანა. 12 მილიონი დაჯდა, 8 მილიონიდან დაიწყო ბრძოლა და 12 მილიონზე ავიდა, თითქმის ბაიაუთის ფასად გაიყიდა. დღეს გავტესტავთ ამ მანქანას, შეიძლება დავატუნინგოთ, შეიძლება ფერები შევცვალოთ და რა ვიცი, იმედია ფული გვეყოფა ამ ყველაფრისთვის რა. მოკლედ დავიწყოთ მანქანის ტესტი. გადავწყვიტე, რომ ეს მანქანა გამეტესტრა რა თქმა უნდა დრიფტზე, იმიტომ რომ დრიფტ მანქანა არის ასე თუ ისე და გამეტესტა ქალაქში ეს ყველაფერი. Nice. Და ნუ წინა Ford Mustang-ისგან განსხვავებით ამ მანქანას აქვს 4 სიჩქარე, ძალიან მოკლე კაროპკა აქვს, იმიტომ რომ ნუ დრიფტ მანქანა არის და ასე შემდეგ. რაც შეეხება ხმას, ცუდი ხმა არ აქვს ნამდვილად, ვერ ვიტყოდი რომ ცუდი ხმა აქვს და ასე შემდეგ. Ну, хма მანქანის რა თქმა უნდა შეიძლება მოტორის ცვლასთან ერთად, სვაპთან ერთად. Да, კიდე რა არის ხობა, ხო? Ну, ის Ford Mustang-ი ღირს 4 მილიონი, ეს ღირს 12 მილიონი და რავი, თქვენ გადაწყვეტეთ, რამდენად ღირს ამ მანქანის ყიდვა. იმიტომ რომ იმ მანქანის აწყობა შეგიძლიათ დრიფტ ვერსიად. ცოტა უფრო მეტი ტვინის ბურღვა ჭირდება. Да, რა ვიცი, გავტესტავთ ამ მანქანას საბოლოო ჯამში. Рав, მოდი მივადგათ და დაიწყოთ პატარა დრიფტები. ხმა დედა დარმახარებს, ცოტა უფრო ბოხი ხმა გამისწორდებოდა. კაი პეპერო ჩანს. ყოველ შემთხვევაში თავიდანვე რომ დავიწყე დრიფტაობა, ანუ ეხლა რომ შევაგდე მანქანა და რაღაცა ძალიან მაღალი კუთხე მივეცი სწრაფად, მეთქი აბა რას იზავს. მამ დაიჭირა თავი ასე თუ ისე და იმედია ესევე გააგრძელებს და ისევე ტრაფიკი მომწონს, იცით, აი ეხლა უკვე რაც მომწონს მანქანას, რო ხედავ და როგორ იქნევს თავს და ასე შემდეგ, ის რომ მანქანა არის რბილი. ძალიან მაგრად მიყვარს რბილი მანქანები. არ მიყვარს ესეთ რაღაცა არის გაჭიმული მანქანები, რომ იმენა დგას და არ ინძრევ ადგილს. ო, ასევე დამავიწყდა თქვენთვის, მეთქვა რომ გელა, ანუ ეს ჩვენი Mercedes-ი რო ყავს GP 6 საბურავიანი და ტრაქტორი გასატესტი ყავს, სულ გადამოვიწყდა ეგ თემა, ბოდიში შეხდე შემოგარგებო. აუცილებლად იმასაც გავტესტავთ, სავარაუდოდ უკვე ამ ვიდეოს შემდეგ იქნება იმ ორი მანქანის ტესტი, ტრაქტორი და 6-6-ზე, ნუ ეს ჩვენი G-კლასი რა, Mercedes-ი. ა მაგარი კუთხე ჩემოდის და მანქანა იმენა, ანუ არაპირებს მოცულ. მოდი აბა მოვაცუროთ ერთი. და თუ გამოასწრო. არა. არა, სწორდება მანქანა ჩაოლებრივა, ძალიან კარგი არის, ძალიან მომწონს. დამწყები დრიფტერებისთვის თამაშში ეს მანქანა ჩემი აზრით ძალიან კარგი არის, ისე როგორიც არის უკვე რა. ანუ ამისთვის მე ხელი არ მიხლია ვაფშე, ვაფშე არაფერი არ გამიკეთებია ამ მანქანისთვის, არც ფერი შემიცვლია როგორც ხედავთ. რაც მოყვა აუქციონიდან სეტაპი არის აი ეს. და ძალიან იზი არის ამითი დრიფტაობა. მყავს ძალიან რთული მანქანები, BMW O500, ან თევზის მანქანა, ხო? ყველამ ძალიან კარგი. ძალიან რთული მანქანა არის სადრიფტაობა. ძალიან ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ციგასავით მიდის ხოლმე და მიგაკლავს ხოლმე მოსახვევში. წინ ძალიან საინტერესო მოსახვევი არის, იქ მინდა რომ შევარდე. მიდი ბრო. ოპა! აბა სტრაფი ენტრი. არა, ნახე რა კარგად იჭერს თავს მანქანა. მგონი დაბლა ერთი ჩემი საყვარელი მოსახვევიც არის. აბა იქ თუ შევაგდებთ. ო, ცოტა მოიქნია. დაითვალისწინეთ, რომ ზამთარია.
არდა მეტაკოთ. მადლობა. იდეა, ვერ შეძერი. ანუ არა, კარგად ადის მანქანა, ვერაფერს ვერ იტყვი. მაგრამ 12 მილიონი რამდენად ღირს ეს სიამოვნება არის. აი ნახეთ რა შვება მანქანა, დაკვირდით. აი მინა, ჰო, მინა, აკეთეთ. მაგრამ ვერანაირად ვერ ვიტყვი ამ მანქანაზე რომ ცუდი არის. ბილიც არის. კარგადაც იქნებს თავს. კარგადაც იმორჩილებს მოსახლეობში მაღალ კუთხეზე თავს. და ნუ არ ცურდება რა დამწყებებისთვის არის აი საუკეთესო მანქანა ალბათ. ეხლა სეტაპს რო შევცვლით, პრესეტს რო შევცვლით და რაღაცა, ნახოთ როგორ შეიცვლება მანქანა. თან გაითვალისწინეთ ამ ყველაფერს ვაკეთებ ზამთარში. ანუ მანქანა ცოტა უფრო ცურავს. ასევე ჩემ კარგებო გაგიკვირდებათ, მაგრამ კომენტარებს მაინც ასე თუ ისე შეძლებს დაგვარავთ, კითხულობ ხოლმე და ამას წინა ჩემს კომენტარებში გაიჟღერა იმ თემატიკამ, რომ თემო მართალია არა კომფორტული არისო სალონიდან დრიფტაობაო, მაგრამ ერთი დრიფტი სალონიდან შემოგთავაზეო, ასე რომ რა ვიცი, მე გულ რაღაც დაახლოებით მაგში ნარსის კომენტარი იყო, გადავიდეთ სალონში, აი ესე გამოიყურება სალონი, ნახოთ სალონიდან როგორ ვიდრიფტავთ ამ მანქანით. Марчуню. Ай, вот, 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 Здорово, Исета. Опа. ჩავსვი. უჰუ! სლალომი მოიხოდა, ბიჭო. ხო, ცოტა შევეჩვია მე მგონი, აქ მარჯვენა მოსახვევი გვაქვს, თუ არ ცდები, ხო? კი. დამაგვიანდა, სანამ რუკა შევხედე და ასე შემდეგ. მიდი, გიჟო, მიდი. არ შეარცხვინო. Папай. О, парте чеведи, ничего. Деба холме. Накат. Пара ушел, да, цота да могу я догад мертва. Агарями. Мам тули. Цар тули. Цин макана. Хоп. Ручиной. Ауай, ხელის მოხროჭა. უახ ვერ ჩავსვი ჩემიგან. მეთქი ჩავსვალდი, მამ ძალიან ძიმია. ჯობია რომ ეხა გადავიდეთ უკვე ფესტივალზე და დავიწყოთ ამ მანქანის დატუნინგება. თუ ფული არ გვეყო, მე მგონი არ გვეყო ფული და მოდი ვილსპინები გავაკეთოთ სანამ გადავალთ. Horizon Life, Super ვილსპინები, 3 ცალი თქვენს ეკრანებზე. წარმატები მისურვეთ, ნეტა ფული დააგდოს რა, let's go. რამე кай რა, რამე კარგი. მაყუთ, მაყუთ, მაყუთ ერთი. ერთი აუ ხوار მე გადავები რა თმინა ბაშმაკები კეპკა და ჩუსტები ჰა დაბლა იყო 500000 დავაი ფული ფული ვინა ფული 125000 არ გვეყოფა მანქანაზე რამდენიმე სვაპი ხო მაინც უნდა გავაკეთოთ სამი სუპერ ვილ სპინიდან ამოვიდა 10000 კრედიტი. პერკებში შევხედოთ ამ მანქანას. საერთოდ თუ აქვს რამე. ოპა, ორი ვილ სპინი ქონია. დავაი, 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 მაყუთი. ოკეი, 5000 იყოს რა მნიშვნელობა აქვს ფუკერს. მეორე ვილ სპინი. დავაი. მიდი დუდ, 150000-ზე ავედით რა. Yes! Yes! 180000. ასე თუ ისე მე მგონი თავის ფლად უნდა გვეყოს ახლა ფული. გადავიდეთ ფესტივალზე და დავიწყოთ მანქანის ცვლა. მოდი ეს ჩავაგდოთ. 2000 ხენზე ადის უკვე ისედაც. 2000 ხენს გადაცდაო ისედაც, ნაის. აღბევრი არაფერი არ შეცვლება ამას.
გამოვკან ძალიან ხო. ა, კაროპ გაიცლება. ოკეი, ნაის. ა, საბურავები, ხო? ხო. ძინა საბურავები მე მგონი დავტოვოთ ისე როგორც ამ დისკები ვნახოთ რა გვაქვს დისკებში. ესენი ხო არ დავაყენოთ. მოდი იყოს ესენი, თუმცა რა. მოკლედ, აი ესე გამოიყურება ჩვენი მანქანა. ძალიან კლელვით ძე არის. ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით იყოს. კაროპკა უკვე შეგვეცვალა. გონი. ხმად შეგვეცვალა. ვაიპერის ხმაზეა. ჩემს ვაიპერს აქვს ზუსტად ესეთი ხმა. და ვიცი რომ ძალიან კაი მოტორია. აუ ხო არ გადავ 103 ფეხებზე მკიდია უნდა მოხსნა რეკორდი new personal best gg so მოიხოდა მანქანა მოიხოდა ეხლა პროსტა ინტერესის გამო მაინტერესებს ეს მანქანა თავს იწერს ძალიან კარგად ალიგი მეჩი რომ გავდავიდეთ და ეს გავაკეთოთ აი ესე რას გააკეთებს ნეტავ მანქანა ეს ცოტა და ბრწოთ და ბრწოთ მეორე ზახოთზე კიდევ ბესტი დავწერეთ. კიდევ მოხსენი ჩემი რეკორდი. ოკეი. აი მოდი აბა შეგნით. ო რა კარგი ხმა აქვს შეგნიდან. რა სალონიდან მე ბევრ ქულებს ვერც დავწერდი. მაგას არ წველოდი, მაგრამ რა კარგი ხმა აქვს შიგნიდან იმენა. What the fuck? Holy shit. მეთქი всё მოცურდა და გასწორდა მაინც તો ხო არ გადავ. არა, ძალიან მაგარი მანქანა არის. ძალიან მაგარი მანქანა არის, რაც არ უნდა იყოს. ვისაც გაქვთ 17 12 მილიონი. This is the car. რა ვიცი, შემოკარგებო. აი ეს არის ჩვენი გიჟი მონსტრი, მუსტანგი, მუსტაფა, როგორც გიორგი იტყვის ხოლმე. და რა ვიცი, ძალიან კარგი მანქანა გამოვიდა საბოლოო ჯამში ჩემი აზრით. ასევე ზოგიერთს კითხვები გაქვთ ხოლმე იმასთან დაკავშირებით თუ რით ვთამაშობთ. მოდი რა საბოლოოდ ვიტყვე. Xbox-ის კონტროლერით ვთამაშობ და იმიტომ არ ვთამაშობ ჩემი Logitech-ის რულით, რომ გატეხილი არის, გაფჭებული არის, კაროპკა არის ჩაშლილი. პირველს როცა ჩააგდებ ხოლმე ზადნიში ვარდება, მეორეში რო ჩააგდებ პირველში ვარდება და მოკლედ ვაფშე არეული არის თლიანი სისტემა, ახალი რული მაქვს, აღიდელი რომ ლისაშვალებაც ჯერჯერობით არ მაქვს. ასე რომ იმედია ამ ვიდეოს მერე მსგავსი კომენტარები შეწყდება იმაში კომენტარების სექციაში. ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ დღევანდელი ვიდეო მოგეწონათ და ისიამოვნეთ. ბევრი ისეთი არაფერი არ გაგვიკეთები ამ მანქანაზე, ბევრის გაკეთების საშუალებაც არ ქონდა. ნუ შეგვიძლია მოტორი შევცვალოთ კიდევ ერთხელ და ანუ სხვა სვაპი გავაკეთოთ უკვე, მაგრამ მაგას კიდევ მაყუთი ჭირდება და კრედიტები ჭირდება, რომელიც
როგორც ხედავთ, მე არა მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ არ მეყოფა კიდევ მატორშის შეცვლაში ფული. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო. შემდეგ ვიდეო უკვე იქნება გელასი და ტრაქტორის ტესტი. სავარაუდოდ, არ ვიცი სტრიმის სახით იქნება ეს თუ თვითონ ვიდეოს სახით, მაგრამ აუცილებლად შემდეგი ვიდეო უკვე იქნება იმ ორ მანქანაზე და არა მუსტანგებზე. მუსტანგები ასე თუ ისე მოვიარეთ. დანარჩენი თუ რამე არის ხელშესავლები და რაღაცა, ამას უკვე ყველაფერს მერნელელა დროთა განმავლობაში გავაკეთებ. თქვენთან იყო თემურ გვარაძე, იმედია დღეს სიამოვნებით ვიდეოთი, კიდევ ერთხელ გეუბნებით, მამ კიდევ ერთჯერ გეტყვით, who cares? და რა ვიცი, მომავალ შეხვედრამდე რა. საბოლოო ჯამში გირჩევთ ამ მანქანის ყიდვას აუცილებლად, 12 მილიონი ღირს, მაგრამ ღირს ეს მანქანა. ვისაც 12 მილიონი არ გაგაჩნიათ თქვენს აკაუნტზე, გირჩევთ რომ იყიდოთ წინა მუსტანგი, რომელიც წინა ვიდეოში იყო, რამე თუ ის მანქანა უფრო იაფიღირს, 4 მილიონი ღირს და იმ მანქანის აწყობად შეიძლება უკვე დაახლოებით ესეთ პრესეტზე. ვერ ვიტყვი რომ თლად ესეთ მუსტანგს ააწყობთ იმ მეორეს, მაგრამ ისიც არ შეგარცხვენთ მოსახოვებში და ზანოსებში. თქვენთან იყო თემურ გვარაძე, აბა ჰე, აბა ჰო და მომავალ შეხვედრამდე. დაიმშვიდობე მუსტანგ, დაიმშვიდობე ხალხს. ეგ არის, წავედით.